გამოიხიდა. ხამე ვინდა შემოვიდოს ეს შემოვა, ვინმე ტუალეტში შემოვა. ანუ სამზარეული დახტება მთელს დაზარ. დღე არ გადმოდის ხალხი, უყურებთ. ახლა ამდენი ხალხი ვზივართ და ერთი კლიენტი არ არის და წარმოიდგინე ახლა ღამე, ახლა რა მდგომარეობა. ეს ქუთაისის ცენტრალური გვირაბის მიმდებარე ტერიტორია, როგორც ხედავთ, მდგომარეობა არც თუ ისე სახარბიელოა და სიმართლე რომ ვთქვათ, არც თუ ისე სასიამოვნო სუნი დგას. როგორც აქ დასაქმებული ადამიანები აცხადებენ, მალე ასეთი სიტუაცია მთელი გვირაბის ტერიტორიაზე იქნება. მერიის გადაწყვეტილებით ქუთაისის ცენტრალური გვირაბი, რომელიც ფეხით მოსიარულეთათვისაა განკუთვნილი, ღამითაც ღია უნდა იყოს. ამას ადგილობრივ თვითმმართველობაში საზოგადოებრივი ინტერესების დაცვით ხსნიან, თუმცა ამ საზოგადოების ნაწილმა, განსაკუთრებით კი გვირაბში დასაქმებულმა ადამიანებმა გადაწყვეტილება გააპროტესტეს. ისინი აღნიშნული გადაწყვეტილების არამიზნობრიობაზე საუბრობენ. მათი განმარტებით გვირაბი ანტისანიტარიისა და სიბინძურის კერა გახდება და საფრთხე შეექმნება მათ სავაჭრო საქონელსაც. დაცული არანაირად არ ვარ და ნაგავით იქნება სავს. ყველა გამოიყენებს ამ ადგილებს ტუალეტად. ჩვენ ისედაც ქაოსი გვაქვს. კომუნისტების გაკეთებული ეს. მისმედი კირი ამაზე არ გასვობილა. ეს ნორმალურად არ ჩარეცხილა. რაც ხას ჩვენ ხლაფორთობთ კიდე და აქ რომ კიდევ შარდი დახვდეს და ნაგავი დახვდეს, ამას ჩვენ ვერ ავიტანთ. როგამდება, მერე არავინ არ დადის ხალხი, დღეც არ დადის, აგერ უყურებთ თქვენ და საღამოს სულ არავინ არ იქნება და ვიქნებით ჩვენ გაჭირების დღეში, ისედაც გაჭირების დღეში ვართ. აქ მე ის შეიძლება რომ ახლა როცა ხალხი შემოვა, ყაჩაღობაც, ქურდობაც იქნება და ყველაფერი. დაუცველ ადგილზე, ამ მაღაზიას ერთი სტეკლოა და კრავს ხელს და გააღებს და შევა. თუ რას ფიქრობენ ქუთაისში საკითხთან დაკავშირებით ნეგატივმა გამოკითხვა ჩაატარა. დაგჭირვებია თუ არა ღამით გვირაბით სარგებლობა და რამდენად აუცილებლობას წარმოადგენს ღამის საათებში მისი გახსნა. ქუთაისელებს ნეგატივმა სწორედ ამ კითხვებით მიმართა. ან გისარგებიათ ღამე მაგათ და არა დაგჭირები. არა მისარგებია, გვიან მაგას ვერ მოგატყურებ. ეხლა გადატვირთული მოძრაობა თუ კი არის, რატომას არაა საჭირო? მარა ღამე ისეთი გადატვირთული მოძრაობა ჩვენთან არის, რომ მაინდამაინც გვირაბით ისარგებლო. აი სიბინძური არ უნდა იყოს და ნორმალურობა უნდა იყოს, განათება უნდა იყოს და რა ვიცი, ხალხის ჩამოყალიბები უნდა იყოს და შეხვდეს ნორმალურად. დასაქმებულები ამბობენ, რომ სწორს ამბობენ, მერე სიბინძურა იქნება. სწორია, მერე სიბინძურეც იქნება და ყველაფერი ოქროვა იქნება. რას ფიქრობს საკითხთან დაკავშირებით გვირაბის ადმინისტრაცია, ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. შაბათ-კვირას როგორც ჩანს, ისინი არ მუშაობენ. მერია კი მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში შეფესეს დაჯარიმებით ემუქრება. როგორც ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელმა სვიად ჯავახიამ 29 აგვისტოს საკრებულოს ხდომაზე განმარტა, საკითხი რამდენიმე დღეში უნდა მოგვარდეს. სამსახურის ხელმძღვანელი გვირაბში დასათმებულებს დაცვასაც დაპირდა. რომელსაც მიღებული იქნება უახლოეს დღეებში ოპტიმალური გადაწყვეტილება, რომ გაიხსნას და კიდევაც მოხდეს შემდგომში უკვე იმ იქ არსებული ტერიტორიის როგორც დაცვა. ამ დაპირების არსჯერად და ვერანდობიან მცირე მეწარმეები. ისინი საკითხს პერსიმისტულად აფასებენ და არც თუ უსაფუძვლოდ. ამდენი საპატრონო უნდა იყოს. არ მოინდომოს მე და ერთი წიხლის მიწმაბოდიში და საქონელი გამო. საპატრულო რამდენი უყარაულებს ახლა აქ? რამდენმა უნდა უყარაულოს და ერთი ძილი წყარ შეეძინება? გვირაბი ქუთაისში წლების წინ მოეწყო, თუმცა თავდაპირველი დანიშნულება, არაც ფეხით მოსიარულეთა უსაფრთხოება იყო, უკვე დაკარგა. ახლა ის კერძო მესაკუთრის მფლობელობაშია და როგორც მისი ერთ-ერთი ჩასასვლელის თავზე ვკითხულობთ, სწორედ რომ სავაჭრო ცენტრს წარმოადგენს. თამარ ქავთარაძე და საბა თავბერიძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.